ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრენ ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენნი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლად წმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინენ ცოდვათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდვენ უსჯულოებანი ჩვენნი. წმიდაო მოიხილე და განხბურნენ უძლურებანი ჩველი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმიდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ საცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მოვედით თაყვანი ვსცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვსცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვსცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან განწმინდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვხავ, რაითა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა მე დედამან ჩემმან. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუფითა და განსწმინდე მე, განბანო მე და უფროს თოვლისა გამსპეტაკნე. მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი და მდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ. გული წმიდაი დაფადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულითა მთავრობისათა დამამტკიცენ მე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანნი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცნენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენაი ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემუსვრილი, გული შემუსვრილი და დამდაბლებული ღმერთმა რარა შეურაცხყოფს. კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენნენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისაი შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ზესთ ამ ბრძოლისა ჩემისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითა არცა შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან, სამადლობელსა შევსწირავთ ღვთისმშობელო ქალწულო შენ და მომართ მონანი შენნი. არამედ ვითა არცა გაქვოს ძლიერებაი უბრძოლველი, ყოველთაგან ვნებათა განმანთავისუფლენ ჩვენ, რაითა გიგალობდეთ შენ კურთხეულო, გიხაროდენ ზალო უძლო. ანგელოსი წინამდგომი ზეცით მოივლინა რქმად ღმრთისმშობელისად, გიხაროდენ და უსხეულოსა სიტყვისა სხეულევან ქმნილისა, შენი მხილველი უფალო, განჰკვირდა და დასდგა მხმობელი ესე ვითართა. გიხაროდენ რომლისა მიერ სიხარული გამობრწყინდების, გიხაროდენ რომლისა მიერ წევაი მოაკლდების, გიხაროდენ დაცემულისა ადამის აღდგომაო, გიხაროდენ ცრემლთა ევასთა ხსნაო, გიხაროდენ სიმაღლეო ძლით აღსავალო კაცობრივთა გულის სიტყვათაო, გიხაროდენ სიღრმეო ძლით სახილველო ანგელოსთაცა თვალებისაო, გიხაროდენ რამე თუ ხარ საყდარ მეუფისა, გიხაროდენ რამე თუ მტვირთველობ ყოველთა მტვირთველსა, გიხაროდენ ვარსკვლავო მომფენელო მზისაო, გიხაროდენ წიაღო ღვთის განხორციელებისაო, გიხაროდენ რომლისა მიერ განახლდების დაბადებული, გიხაროდენ რომლისა მიერ თაყვანის იცემების დამბადებელი, გიხაროდენ ზალო უძლო. მხედველი წმიდაი თავისა თვისისა უბიწუებით, ეტყოდა გაბრიილს კადნიერებით, საკვირველება ხმისა შენისა იძნიად მისათვალველ უჩნს სულსა ჩემსა, რამე თუ უთესლოისა მიდგომილებისა შობასა წინასწარ იტყვი მხმობელი. ალილუია. ცნობისა უცნაურისა ცნობისა მეძიებელმან ქალწულმან ხმა მსახურისა მიმართ, წიაღთაგან უბიწოთა ძისა ვით არ არს შობა შესაძრწუნებელი, მითხარ მე რომლისა მიმართ იტყოდა იგი შიშით, გარნა მხმობელი ესრეთ. გიხაროდენ მესაიდუმლეო განზრახვისა გამოუთქმელისაო, გიხაროდენ წყაროო მქონეო სარწმუნოებისაო, გიხაროდენ დასაბამო ქრისტეს საკვირველებათაო, გიხაროდენ თავო ჯულთა მისთაო, გიხაროდენ კიბეო ზეცისაო, რომლისა მიერ გარდამოხდა ღმერთი, გიხაროდენ ხიდო წიაღმყვანებელო ქვეყანისათა ცად მიმართ, გიხაროდენ ანგელოსთა მრავალგანთქმულო საკვირველებაო, გიხაროდენ ეშმაკთა მრავალსაგონებელო წყლულებაო, გიხაროდენ ნათლისა გამოუთქმელისა მშობელო, გიხაროდენ თუ ვით არ არავისო მასწავლელო, გიხაროდენ ბრძენთასა ზესთა ქმნილო მეცნიერებასა, გიხაროდენ მორწმუნეთასა განმაბრწყინვებელო მცნობელობასა, გიხაროდენ ზალო უძლო. ძალი მაღლისა აგრილობდა მაშინ მიდგომისათვის უქორწინებელსა და ნაყოფიერებისაგან საშოისა მისისა, ვითა არცა აგარაკისაგან აჩვენა სიტკბოებაი ყოველთა მნებებელთა მოსთულებასა მაცხოვარებისასა გალობით ესრეთ. ალილუია. მქონებელი ღვთის შემწყნარებელისა საშოისა, ქალწული აღვიდა ელისაბედის მიმართ,. ხოლო ჩვილმან მისმან მეხვსეულად აგრძნა რაი მოკითხვა იმისი, ჰკრთებოდა და კრთომით ვითარცა გალობით ხმობდა ღვთისმშობელისა მიმართ. გიხაროდენ ვაზო მორჩისა და უჭნობელისაო, გიხაროდენ ქვეყანაო უკვდავისა ნაყოფისაო, გიხაროდენ მენერგესა ცხოვრებისა ჩვენისასა აღმომაცენებელო, გიხაროდენ მუშაკისა კაცთმოყვარისა მომმუშაკებელო, გიხაროდენ ორნატო გამომღებელო ნაყოფისა წყალობისასა, გიხაროდენ ტაბლაო მტვირთველო უხვებასა ლხინებისასა, გიხაროდენ რამე თუ განმზადებ ნავთსაყუდელსა სულთასა, გიხაროდენ რამე თუ აღმოამორჩებ ყვავილსა საშვებელთასა, გიხაროდენ მithვალულო მეოხებისა საკმეველო, გიხაროდენ ყოვლისა სოფლისა სალხინებელო, გიხაროდენ ღმრთისა მოკვდავთა მომართ სათნო ყოფაო, გიხაროდენ მოკვდავთა ღმრთისა მიმართ კადნიერებაო, გიხაროდენ ზალო უზლო. ღელვისა შინაგან მქონებელი გულის სიტყვათა იჭვნეულთასა მართალი იოსებ შეშფოთნა, რამე თუ უქორწინებელსა ხედვიდა შენ დაფარულსა ქორწილსა აზმნობდა შენთვის უბიწო. ხოლო ისწავა რა მიდგომაი შენი სულისა მიერ წმიდისა, ხმა ჰყო ალილუია. ესმა მწყემსთა ანგელოზთაგან მგალობელთა ხორციელი მოსვლაი ქრისტესი და ვითარცა მწყემსისა მიმართ მსრბოლთა იხილეს იგი ვითარცა კრავი უმანკოი მუცელსა შინა მარიამისა აღზრდილად, რომლისა მგალობელთას თქვეს, გიხაროდენ ტარიგისა და მწყემსისა დედაო, გიხაროდენ ქნარო სიტყვიერთა ცხოვართაო, გიხაროდენ უხილავთა მხეცთა მაოტებელო, გიხაროდენ სამოთხი საბჭეთა განმღებელო, გიხაროდენ რამე თუ ზეცისანი ქვეყანისათა თანა იხარებენ, გიხაროდენ რამე თუ ქვეყანისანი ზეცისათა თანა მწყობრობენ, გიხაროდენ დაუდუმებელო კვირო მოციქულთაო, გიხაროდენ უძლეველო ახოვნებაო ღვაწლით შემოსილთაო, გიხაროდენ სარწმუნოებისა ხარისხო მტკიცეო, გიხაროდენ მადლისა საცნაურისა ბრწყინვალებაო, გიხაროდენ რომლისა მიერ განშიშვლდა ჯოჯოხეთისა მძლავრება, გიხაროდენ რომლისა მიერ შევიმოსეთ დიდება, გიხაროდენ ზალო უზლო. თივმავალისა ვარსკვლავისა მხილველნი მოგვნი მისსა შეუდგეს ბრწყინვალებასა და ვითარცა სანთლისა მპყრობელნი მისნი მის მიერ ეძიებდეს ძლიერსა მეუფესა და მისწვთეს რა მიუცდომელსა განიხარეს მხმობელთა ესრეთ. ალილუია. იხილეს ყრმათა ქალდეველთასა ხელთა ზედა ქალწულისათა ხელითა დამბადებელი კაცთა და მეუფედ მცნობელნი მისნი რაღაცა თუ ხატი მონისა მიიღო, ისწრაფდეს ძღვნითა მსახურებად მისა და ღაღადებდეს კურთხეულისა. გიხაროდენ ვარსკვლავისა დაუღამებელისა დედაო, გიხაროდენ ცისკარო საიდუმლოისა დღისაო, გიხაროდენ სახმილისა საცდურისასა დამაცხრობელო, გიხაროდენ სამებისა მესაიდუმლოეთა მცველო, გიხაროდენ მძლავრთა კაცთმოძულეთა მთავრობისა განმდევნელო, გიხაროდენ უფლისა კაცთმოყვარისა ქრისტეს გამომაბრწყინვებელო, გიხაროდენ სიხენეშისა საქმეთაგან გამომხსნელო, გიხაროდენ ბარბაროსთა სჯულისა დამხსნელო, გიხაროდენ ცეცხლისათა ყვანისცემისა დამაცხრობელო, გიხაროდენ ალისა ვნებათასა დამშრეტელო, გიხაროდენ სპარსთა სიწმიდისა მასწავლელო, გიხაროდენ ყოველთა ნათესავთა მხიარულმყოფელო, გიხაროდენ ზძალო უძლო. ქადაგ ღმერთ შემოსილ ქმნილნი მოგუნი მიიქცეს ბაბილონად, სრულ ყვეს რა წინა უწყებაი შენიდა, ქადაგეს ყოველთა შორის ქრისტეთ და მტევებელთა იროდისთა, ვითარცა მოკიცხულისა არ მცნებისათა გალობად ესრეთ. ალილუია. გამობრწყინდირა ეგვიპტეს შინა ნათელი ჭეშმარიტებისა, განსდევნებნელი ტყუილისა, რამე თუ კერპნი მისნი მაცხოვარ, ვერ თავსმდებელნი ძალისა შენისანი დაეცნეს. ხოლო მათგან ხსნილნი ხმობდნენ ღმრთის მშობელისა მიმართ. გიხაროდენ აღმართებაო კაცთაო, გიხაროდენ დაცემაო ეშმაკთაო, გიხაროდენ საცნაური საცდომილებისა დამთრგუნველო, გიხაროდენ კერპთა ზაკულებისა მამხილებელო, გიხაროდენ ზღვაო საცნაურისა ფარაოს დანმთქმელო, გიხაროდენ კლდეო წყურვილთათვის ცხოვრებისა მწდეველო, გიხაროდენ სვეტო ცეცხლისაო, წინამძღვარო ბნელეთისაო, გიხაროდენ სოფლისა საფარველო ურცელესო ღრუბელთაო, გიხაროდენ საზრდელო მონაცვლეო მანანასაო, გიხაროდენ მსახურო საშვებელისა წმიდისათაო, გიხაროდენ ქვეყანაო აღთქმისაო, რომლისაგან ზდის ზძე და თაფლი, გიხაროდენ ზძალო უძლო. ეგულვებოდა რა სვიმეონს აქაიასა საცთურიანისაგან საუკუნოსად მიცვალება, მიეცი მას ვითარცა ჩვილი, არამედ ღმერთადცა სრულად საცნაურ იქმენ მისა, რომლისათვისცა განჰკვირთდა შენსა გამოუთქმელსა ზიბრძნესა ზედა მხმობელი. ალილუია. ახალი აგებული გვეჩვენა, გამოსჩნდა რა აღმგებელი ჩვენი მის მიერ ქმნულთა უთესლოთაგან აღმოცენებულმან ნაყოფმან და მცველმან მისმან, ვითარ იყო უხრწნელად, რაითა საკვირველებისა მხილველნი უგალობდეს მას ხმობით. გიხაროდენ ყვავილო უხრწნელებისაო, გიხაროდენ გვირგვინო კრძალულებისაო, გიხაროდენ აღდგომისა ხატო ბრწყინვალეო, გიხაროდენ ანგელოზთა ცხოვრებისა გამომაჩინებელო, გიხაროდენ ხეო ნაყოფ ელვარეო, რომლისაგან იზრდებიან მორწმუნენი, გიხაროდენ ნერგო კეთილ ჩრდილ ფურცლოვანო, რომლისა ქვეშე დაიგრილებენ მრავალნი, გიხაროდენ მუცლად მღებელო გამომხსნელისა ტყვეთასაო, გიხაროდენ ნაყოფად გამომღებელო წინამძღვრისა შეცდომილთასაო, გიხაროდენ მსაჯულისა მართლისა სავედრებელო, გიხაროდენ მრავალთა ცოდვათა შესანდობელო, გიხაროდენ სამოსელო შიშველთაო უხრწნელო, გიხაროდენ წადიერებაო ყოველთა სურვილთა მძლეო, გიხაროდენ ზალო უძლო. უცხოსა შობისა მხილველნი, უცხო ვიქმნენით სოფლისა ზეცად მიცვალებულნი გონებითა, რამე თუ ამისთვის მაღალი ქვეყანასა ზედა გამოსჩნდა მდაბლად კაცად, მგულვებელი მიზიდვისა სიმაღლედ მიმართ თვისთა მღაღადებელთასა. ალილუია. ყოვლად იყო ქვეყანისა თანა და ზენათაგან ყოვლად არა მოკლებულ გარეშე მოუწერელი სიტყვაი, რამე თუ თანა შთამოსვლაი ღვთაებრივი და არა ცვალება იქმნა ადგილებრივი შობა ქალწულისაგან ღვთივმიმადლებულისა მსმენელისა ამათისა. გიხაროდენ ღმრთისა დაუტევნელისა დამტევნელო, გიხაროდენ პატიოსნისა საიდუმლოისა კარო, გიხაროდენ ურწმუნოთა იჭვნეულო სასმენელო, გიხაროდენ მორწმუნეთა უეჭველო სიქადულო, გიხაროდენ საყდარო ყოვლადწმიდაო ზესთა ქერუბიმთასაო, გიხაროდენ სავანეო ყოვლადწმიდაო სერაფიმთა განსვენებულისაო, გიხაროდენ წინააღმდგომთა იგივეობად მომყვანებელო, გიხაროდენ ქალწულებისა და შობისა შემაუღლებელო, გიხაროდენ რომლისა მიერ დაიხსნა გარდასვლაი, გიხაროდენ რომლისა მიერ განეღო სამოთხეი, გიხაროდენ კლიტეო ქრისტეს სამე უფოისაო, გიხაროდენ სასოებაო კეთილთა საუკუნეთაო, გიხაროდენ ზალო უზლო. ყოველი ბუნებაი ანგელოზთა განაკვირვა დიდმან განკაცებისა შენისა საქმემან, რა მე თუ შეუხებელსა ვითარცა ღმერთსა ხედვიდეს ყოველთა შესახებელად, კაცად უკვე ჩვენთან ამქცეველად, ხოლო მსმენელად ყოველთა მიერ ესრეთ. ალილუია. რიტორთა მრავალ ხმათა ვითარცა თევზთა უხმოთა ვხედავთ შენ და მიღ ღვთისმშობელო, რამე თუ უღონო არიან თქმად, თუ ვითარ ქალწულადცა გიედა შობად შეუძლე, ხოლო ჩვენ საიდუმლოისა ამის ძლით განკვირვებულნი სარწმუნოებით ვხმობთ. გიხაროდენ სიბრძნისა ღმრთისა სავანეო, გიხაროდენ წინა განგებისა მისისა სასწაულო, გიხაროდენ ფილოსოფოსთა სულელად გამომაჩინებელო, გიხაროდენ სიტყვა ხელოვანთა უსიტყვებისა მამხილებელო, გიხაროდენ რამე თუ სულელ იქმნეს მრავალ ღონენი გამომეძიებელნი, გიხაროდენ რამე თუ დასჯნეს მოქმედნი იგი ზღაპართანი, გიხაროდენ ათინელთა თხზულებისა განმხეთქელო, გიხაროდენ მეთევზურთა ბადეთა აღმავსებელო, გიხაროდენ სიღრმით უმეცრებისად აღმომყვანებელო, გიხაროდენ მრავალთა მეცნიერებითა განმანათლებელო, გიხაროდენ ნავო მნებებელთა ცხოვრებისაო, გიხაროდენ ნავთსაყუდელო საწუთოსა შინა ღელვა გვემულთაო, გიხაროდენ ზალო უზლო. ცხოვნება რა სოფლისა ინება ყოველთა შემოქმედმან, ამის და მომართ თვით აღძვრით მოიწია და რომელი მწყემსი იყო, ვითარცა ღმერთი ჩვენთვის გამოსჩნდა და მსგავს ჩვენ და იქმნა რამე თუ მსგავსითა მსგავსსა მოუწოდა, ვითარცა მნებებელმან სმენად. ალილუია. ზღუდე ხარ ქალწულთა ღვთისმშობელო ქალწულო და ყოველთა შენ და მოლტოლვილთა რამე თუ ზეცისა და ქვეყანისა დამბადებელმან აღგაშენა შენ უხრწნელო და ემკვიდრა რა საშოსა შენსა და ასწავა ყოველთა ხმობად შენდამი. გიხაროდენ ძეგლო ქალწულებისაო, გიხაროდენ ბჭეო ცხოვრებისაო, გიხაროდენ დასაბამო საცნაურისა აღმოდაბადებისაო, გიხაროდენ მომნიჭებელო ღმრთეებრისა სახიერებისაო, გიხაროდენ რამე თუ შენ გონიერ ხვენც თომილნი გონებითა, გიხაროდენ რამე თუ შენ გულისხმიერ ხვენ შეცდომილნი პირველ, გიხაროდენ ხრწნილებისა საგრძნობელთასა უჩინომყოფელო, გიხაროდენ დამთესველისა უბიწოებისა მშობელო, გიხაროდენ საზძლოო უთესლოისა ძლობისაო, გიხაროდენ მორწმუნეთა უფლისათა სამკაულო, გიხაროდენ შვენიერო სიკეთეო ქალწულთაო, გიხაროდენ სულთა წმიდათა საზძლო შესამოსელო, გიხაროდენ ზალო უზლო. გალობა ყოველი იძლევის თანა განმრცომად, მოსწრაფე სიმრავლესა ფრიად მოწყალებათა შენთასა, რიცხვედთა ფსალმუნთა და საგალობელთა,. რომელთა შევსწირავთ შენ და წმიდაო მეუფეო, რამე თუ ვერ არას სრულ ჰყოფთ ღირსად, რომელნი მომცენ მღაღადებელთა შენთა. ალილუია. ნათლისა მტვირთველად ლამპრად ბნელისათვის გამოჩინებულად ვხედავთ წმიდასა ქალწულსა, რამე თუ უნივთოითა ნათლითა მთნებარე საღმრთოისა მეცნიერებისა მიმართ მიძღვის ყოველთა, ცისკარი განმანათლებელი გონებისა, ხოლო ღაღადებით პატივცემული ესრეთ. გიხაროდენ შარავან დედო საცნაურისა მზისაო, გიხაროდენ ლამპარო დაუვალისა ნათლისაო, გიხაროდენ ელვაო სულთა განმანათლებელო, გიხაროდენ ქუხილო მტერთა განკვეთელო, გიხაროდენ რამე თუ მრავალ ნათელსა აღმოაბრწყინვებ განათლებასა, გიხაროდენ რამე თუ მრავალ ნექტარსა აღმოაცენებ მდინარესა, გიხაროდენ ემბაზისა მსგავსისა გამომხატველო, გიხაროდენ ცოდვისა ბიჭისა წარმღვნელო, გიხაროდენ საბანელო გამწმენდელო სვინდისისაო, გიხაროდენ ტაკუკო განზავებულო სიხარულითა, გიხაროდენ მირონო ქრისტე სულნელებისაო, გიხაროდენ ცხოვრებისა საიდუმლოისა სერობაო, გიხაროდენ ზძალო უძლო. მადლისა მიცემისა მნებებელი, შეცოდებათა პირველთა ყოველთა კაცთა ვალისა დამხსნელი, მოვიდა თავისა მიერთვისისა მადლისა მისისა განშორებულთა მიმართ და განხეთქარა ხელით წერილი, ესმის ყოველთა მიერ ესრეთ. ალილუია. მგალობელნი შობისა შენისანი შეგასხამთ შენ ყოველნი, ვითარცა სულიერსა ტაძარსა ღვთისმშობელო, რამე თუ შენსა დაემკვიდრა საშოსა მპყრობელი ყოველთა ხელითა უფალი, განწმიდა და ადიდა დაასწავა ყოველთა ღაღადებად შენდა. გიხაროდენ კარაო ღვთისა სიტყვისაო, გიხაროდენ წმიდისა წმიდათასა უაღრესო, გიხაროდენ კიდობანო ოქროვან ქმნილო სულითა, გიხაროდენ საუნჯეო ცხოვრებისაო დაულევნელო, გიხაროდენ პატიოსანო გვირგვინო მეფეთა კეთილმსახურთაო, გიხაროდენ სიქადულო წარჩინებულო კრძალულთა მღვდელთაო, გიხაროდენ ეკლესიისა შეურყეველო გოდოლო, გიხაროდენ მეფობისა დაურღვეველო ზღუდეო, გიხაროდენ რომლისა მიერ აღსდგენ ბაძვანი, გიხაროდენ რომლისა მიერ მტერნი დაეცემიან, გიხაროდენ ნათლისა ჩემისა სრულებაო, გიხაროდენ სულისა ჩემისა სასოებაო, გიხაროდენ ზძალო უძლო. ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მშობელო ყოველთა წმიდათა უწმიდესისა სიტყვისაო, მიმთვალველმა ნაწინდელისა ამის ძღვნისა მან ყოვლისა განსაცდელისაგან იხსნენ ყოველნი და მერმისა სატანჯველისაგან გამომიხსნენ მღაღადებელნი ესრეთ. ალილუია. ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მშობელო ყოველთა წმიდათა უწმიდესისა სიტყვისაო, მიმთვალველმა ნაწინდელისა ამის ძღვნისა მან ყოვლისა განსაცდელისაგან იხსნენ ყოველნი და მერმისა სატანჯველისაგან გამომიხსნენ მღაღადებელნი ესრეთ. ალილუია. ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მშობელო ყოველთა წმიდათა უწმიდესისა სიტყვისაო, მიმთვალველმა ნაწინდელისა ამის ძღვნისა მან ყოვლისა განსაცდელისაგან იხსნენ ყოველნი და მერმისა სატანჯველისაგან გამომიხსნენ მღაღადებელნი ესრეთ. ალილუია. ანგელოსი წინამდგომი ზეცით მოივლინა რქმად ღმრთისმშობელისად, გიხაროდენ და უსხეულოსა სიტყვისა სხეულევან ქმნილისა. შენი მხილველი უფალო, განგვკვირდა და დასდგა მხმობელი ესე ვითართა. გიხაროდენ რომლისა მიერ სიხარული გამობრწყინდების, გიხაროდენ რომლისა მიერ წევაი მოაკლდების, გიხაროდენ დაცემულისა ადამიანის აღდგომაო, გიხაროდენ ცრემლთა ევასთა ხსნაო, გიხაროდენ სიმაღლეო ძლით აღსავალო კაცობრივთა გულის სიტყვათაო, გიხაროდენ სიღრმეო ძლით სახილველო ანგელოზთაცა თვალებისაო, გიხაროდენ რამე თუ ხარ საყდარ მეუფისა, გიხაროდენ რამე თუ მტვირთველო ყოველთა მტვირთველსა, გიხაროდენ ვარსკვლავო მომფენელო მზისაო, გიხაროდენ წიაღო ღვთის განხორციელებისაო, გიხაროდენ რომლისა მიერ განახლდების დაბადებული, გიხაროდენ რომლისა მიერ თაყვანის იცემების დამბადებელი, გიხაროდენ ზალო უძლო. ზესთან ბრძოლისა ჩემისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითარცა შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან, სამადლობელსაც შევსწირავთ ღვთისმშობელო ქალწულო შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითარცა გაქვთ ძლიერებაი უბრძოლველი, ყოველთა განვნებათა განმანთავისუფლენ ჩვენ, რაითა გიგალობდეთ შენ კურთხეულო, გიხაროდენ ზალო უძლო. მიიღე ყოვლად კეთილმოღვაწეო, ყოვლად წმიდაო დედოფალო, ესე პატიოსანი ძღვენი, შენ მხოლო ისათვის ჩვენ მიერ უღირსთა მონათა შენთაგან, ყოველთაგან ნათესავთა გამორჩეულო, ყოველთაგან არსთა ზეცისათა და ქვეყანისათა უმაღლესად გამოჩინებულო, ამისთვისცა ხოლო შენ მიერ იქმნა უფალი ძალთა ჩვენთანა და შენ მიერ ძეღ მრთისა ვიცანთ ჩვენ და ღირს ვიქმნენით წმიდასა ხორცსა მისსა და პატიოსანსა სისხლსა მისსა. ამისთვისცა ნეტარ ხარ თესლითი თესლადმდე ღვთივსა ნატრელო, ქერუბიმთა უბრწყინვალესო, სერაფიმთა უპატიოსნესო, მხოლო და აც ყოვლად საგალობელო ღვთისმშობელო ქალწულო, ვედრებად ჩვენ უღირსთა მონათა შენთათვის ნუ დასცხრები, რაითა ვიხსნეთ ჩვენ ყოვლისაგან ზრახვისა ბოროტისა, გარე მოდგომილისა ვნებისა, და ვიცვნეთ უჭირველად ყოვლისაგან შემჭამელისა საფრთხისა ეშმაკთასა, არამედ ვიდრე აღსასრულამდე ვედრებითა შენითა დამიცვენ ჩვენ, რაითა შენითა შუამდგომლობითა და შეწევნითა ცხოვნებულნი დიდებასა, ქებასა და მადლობასა და თაყვანისცემასა ყოველსა ზედა, ყოვლისათვის სამებისა წმიდისა და ყოველთა შემოქმედისა აღვავლენდეთ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჰოი დიდო მეუფეო ყოვლისა მპყრობელო, მოწყალეო უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო, აჰა ვედრებად შენ და მე ფრიად ცოდვილი აღვზრავთ დედასა შენსა ყოვლად უბიწოსა, ყოვლად წმიდასა დედოფალსა, ქალწულსა ღვთისმშობელსა, ყოვლად მოწყალესა, ყოვლისა სოფლისა მვედრებელსა, ნათესავისა ქრისტიანეთასა, შენსა ჩვენ და მშობელსა ხორციელად ღმრთისა ჩვენისა, აურაცხელისათვის მოწყალებისა შენისა, რომელ ჩვენ ზედა ჰყავ, მისითა უკვე ვედრებითა იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, ჩემ უღირსსა ზედა დიდი მადლი და წყალობაი შენი აჩვენე და მოტევებაი ცოდვათა მომმადლე მე და ღირს მყავ მე დამკვიდრებად სასუფეველსა შენსა, ყოველთა თანაწმიდათა და უსრულებელთა საუკუნეთა უკუნისამდე. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ, ყოვლად უბიწოთ და დედად ღმრთისა ჩვენისა, უპატიოსნესსა ქერუბინთასა და აღმატებით უზესთა ესსა სერაფინთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, ხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტეო, ძეო ღმრთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისაითა, ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთაითა და ყოველთა წმიდათაითა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ.